საკმაოდ რთული და ამავდროულად ნაყოფიერი იყო 2023 წელი კანონმდებლებისთვის, განსაკუთრებით საპარლამენტო უმრავლესობისთვის. მათ მართლაც დიდი შრომა დასჭირდათ, რომ ნერვების ომის პირობებში ქვეყნისთვის, მათ შორის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსისთვის აუცილებელი საკანონმდებლო ცვლილებები დაემტკიცებინათ. კანონშემოქმედებითი საქმიანობა ქართული ოცნების საპარლამენტო გუნდს რადიკალების მუდმივი პროვოკაციების ფონზე უწევდა. ამის ერთ-ერთი კარგი მაგალითია უცხოური გავლენების შესახებ კანონ პროექტი, რომელსაც რადიკალებმა ისე მიაწერეს რუსული სიარლიტი, არც კი წაუკითხავს. მერე ამ მარტივი რაღაც შეთქმულებით დიდი არეულობის მოწყობაც გადაწყვიტეს, თუმცა უშედეგოდ. ახლა ანალოგიური კანონი ევროპარლამენტშია ინიცირებული უცხოური გავლენების შესახებ. ქართულმა კანონპროექტმა კი იმის მიუხედავად, რომ პარლამენტმა ჩააგდო, ერთი მნიშვნელოვანი შედეგი მაინც მოიტანა. საზოგადოებამ ნათლად დაინახა, როგორ ეშინიათ რადიკალებს და მათთან აფილირებულ NGO-ს გამჭვირვალობის. შორენა ხვიჩია შეხვდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს და ვნახოთ წლის შემაჯამებელი რეპორტაჟი. ასე დასრულდა საშემოდგომო და ამ წლის ბოლოს ხდომა პარლამენტში. მართველი გუნდი ზეიმობს მიზნის მიღწევას, რომელზეც მთელი წლის განმავლობაში მუშაობდა. და ამ დარბაზში განხილვის მთავარი თემაც ეს იყო: კანდიდატის სტატუსი საქართველოსთვის, რომელიც ბოლოს აღმოჩნდა, რომ მართლა დამსახურებული ყოფილა, მიუხედავად იმისა, რას ამბობდნენ და როგორ მოქმედებდნენ ქართული ოცნების ოპონენტები მთელი წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, მთავარი საკითხი, რაც ზოგადად საჯარო დისკუსიის საკითხიც იყო, ეს იყო პროცესი, რომელიც მიძღვნილი იყო კანდიდატის სტატუსის მიღებისკენ. ჩვენ პარლამენტს ჰქონდა განსაკუთრებული ტვირთი ამ მხრივ, რომ მიგვეღო რიგი კანონებისა, რომელიც უზრუნველყოფდა კანდიდატის სტატუსის მიღებას. პარლამენტის თავმჯდომარე იმედის კვირასთან გასულ წელს აჯამებს და ამბობს, რომ საბოლოო გადაწყვეტილებამ კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ საქართველოს სტატუსი უფრო ადრეც ეკუთვნოდა, თუმცა უარის შემდეგაც ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა, რომ კიდევ ერთი უარი თავიდან აეცილებინა. ორი მიმართულებით გავაგრძელეთ მუშაობა. ერთი, რომ ნებისმიერი საბაბი მოგვესპო იმისთვის, რომ წელს უკვე არ ყოფილიყო ნეგატიური გადაწყვეტილება, ამიტომ საქართველოს პარლამენტმა დაახლოებით 100 კანონი მიიღო სხვადასხვა, რომელიც ამა თუ იმ სამართლებრივ რეგულაციას კიდევ უფრო დახვეწისკენ მიყავდა ეს რეგულაციები, და მეორე ეს იყო პოლიტიკური დიალოგი. პარტნიორებთან პოლიტიკური დიალოგი პრიორიტეტი იყო მთელი წლის განმავლობაში, როგორც ქართველი პარლამენტარების საზღვარგარეთ ვიზიტების ფარგლებში, ასევე პარტნიორი ქვეყნების დელეგაციების მიღების ფორმით. გარდა ამისა, პარლამენტი თავის კანონშემოქმედებით საქმიანობას არ წყდებოდა და გასული წლის განმავლობაში 600-ზე მეტი კანონი მიიღო. ჩატარდა 65 პლენარული სხდომა, 400-ზე მეტი საკომიტეტო მოსმენა და ამ საქმიანობის 20% კანდიდატის სტატუსის მიღებას ემსახურებოდა. თუმცა ამ პროცესში ოპოზიციის მხარდაჭერა ძალიან იშვიათი და მინიმალური იყო. რადიკალური ფრთისგან კი აშკარად ხელი შეშლა უფრო ჩანდა, ვიდრე პროცესზე დადებითი ზეგავლენა. საქართველოს ხელისუფლება აღმოჩნდა მართალი, ხოლო ოპოზიციის ის ნაწილი, მათ შორის პრეზიდენტიც, რომელიც სამწუხაროდ ბევრ ნეგატიურ პროცესებში იყო ჩართული, აღმოჩნდა მტყუანი, რაც მთავარია საქართველოს ისტორიის და ქართველი ხალხის წინაშე. ჩვენ ნახეთ, ჩვენი ხაზი, რაც ძირითადი იყო და ჩანდა კიდევაც, რომ საქართველო შარშანაც იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს და იყო ყველანაირად მზად იმისთვის, რომ მიიღო სტატუსი, მაგრამ სამწუხაროდ ოპოზიციის ძირითადი პოლიტიკური ხაზი და ამას დაემატა შემდეგ სალომე ზურაბიშვილიც გადიოდა იმაზე, რომ საქართველო წარმოეჩინათ მაჩანჩალად უკრაინასთან და მოლდოვასთან შედარებით და ბოსნია-ჰერცეგოვინასთან შედარებით. ეთქვათ, რომ ჩვენ ვართ, არ ვიმსახურებთ კანდიდატის სტატუსს, ვართ ცუდი ქვეყანა, ცუდი ინსტიტუციები, ცუდი სამართლებრივი ჩარჩოები, და ძალიან სასიხარულოა, რომ ევროკავშირმა ყური უგდო ქართველ ხალხს და მის ხელისუფლებას და არა სალომე ზურაბიშვილს და რადიკალურ ოპოზიციას. სალომე ზურაბიშვილი და რადიკალური ოპოზიცია ერთ პოლიტიკურ პლატფორმაზე ღიად და ცხადად მაშინ აღმოჩნდნენ, როცა პრეზიდენტი ყოველწლიური მოხსენებით წარსდგა პარლამენტის წინაშე. 12 რეკომენდაციის მხოლოდ ფორმალური შესრულებით და ხალხის მხარდაჭერის გარეშე ხელისუფლება შედეგს ვერ მიაღწევს. ამ განცხადებით სალომე ზურაბიშვილმა მაშინ, როცა საქართველო კანდიდატის სტატუსს ელოდებოდა, თქვა, რომ ჩვენ მას არ ვიმსახურებდით, რითაც ერთ-ერთში ჩაჯდა რადიკალური ოპოზიციის რიტორიკაში. ვინც თქვენ ხმა მოგცათ,
imis pozițiile, absolutul atecina a degebat, gevandeli, tu ai poziția, ta e tanhmeba mat pozițiile, vinți tu ai muhalatez, gezahtat, agiram denimir, celisti. Ezi o tasat, ezi damas, ca grzelebat sconda. Șemdek salome zurabișulma, sruli dau morcilul blobaga muatskada Constituției smimart, dam taurobis nebartuis care și dai o vizită și siarului. Li suplebasat, acum srulabeli, heli suplebasat, oret misi poziții zgamuarat zlevda. Constituției ugulabel opam salome zurabișuli sa samartlom de smihuana. Sedes dau da sturda ghideț uzena ezi canonis darhova, rad tavis mhriv impeachment i sapuzuelei. Sakartvelos prezidenti, Khalbatoni salome zurabișuli. Ak meoret moutzia Salome Zurabišvilis parlamentši misula imistvis, rom prezidentobas damšvidobeboda. Tumca radikaluri opozicijis kmedebebit man tanamdeoba isev sheinarčuna. Nac mozdraobam da matma mokavšireebma uari tkves, Salome Zurabišvilis tanamdeobidan gadaqenebistvis mkhari daeđirat. Miuhedavat imisa, rom konstitucijis darhova mas sasamartlos gzit daumtkitsda. Shagenatsulnen bilbordebze, adamianebi rato. Tro aravis ar undodit prezidentat, arts pirvel turši, arts meore turši. Salome Zurabišvili darča prezidentat. Tumca mas martveli gundi uga moixsenieps formalur prezidentat, romelis tanamdeobas vadis amozuromde formalurat daikavebs. Fikrop rom es tseli mishlovani iqo, vinaidan kide ertkhel kartvelma khalkhma gaimarjva im jgupebis tsinaamdeg, romlebits tsilobron dateson nihilizmi, kveqana machanchala tsarmoachinon, tkuan titkhos chven vart tsudi kveqana, tsudi institutsiebit, tsudi samarti, tsudi khalkhit. Ai este viseț vințac, te-ai să amas bolu aticele național mozdrobă, da, ahla mat narativ zem copii, salome zurabișuli, da, schoa politicul džgupebi, mat, uprivă scolul său, utra, cartul mahalhma, ara, da, și emde cu care Eurocapșul mat, stau izgazat cu telebit, utra, ara. Cătnii sudat armăcenează medii o Israț, lista să-ți greși radica urma opoziția Moatsko. Ola perisiu parlament și dait oroța ac agent ebis americulic anonis mirebas ganihilodnen. Anonit cam ciurale unde cam htari o utho cu agnidan mirebuli da pinaseba. Rogor se schteba americii șerte buștate și de europi s-a reiert cu anași. Ahlaki tavat eurocau și riem za deba cam ciurale obis anonis misarebat. Opoziția smocau și riara samta roboepta nertedes imdenet armoiț onarom, s-a gnobru discusia ze tavidan ve uarit cu este maghi de bis birta pirim nișnul. Eraubi șemdec, cu ceși gada inețles. Isadat bolot slăbși imazeme din drogt ca dar evului între parlamenti. Am cadre mațhada daciona, rad isedat suicodit. Rob radicalul opoziție s-a interesat sara romelimet anonian cu etnis imici. Arabat ubralot mizezi și cerdeba cu etanași are lobis mosat scobat. Situația este gansa muhtat martorii gundis mergadat vulma nabijevmat vera izula politicosebise și cupirom construcțiul cearcioeb stapune podnen. Mașem de grați are ulobistuis mizezi ca moițelat, izeu pasiuri agresiv dgomareoba și gata uitnen. Parlamentul s-a dat sesitunda iarunda imușaun, șirat certo de ardadian, an holot registrații ca s-a rulat ca moci debian. Arestrebian mișnolovan ca moțulebs, armonaținobe mișnolovanic anonebis mirebașe, mașorizim anonebis rați eurocaușirtan da hlobistuis ares mișnolovani. Uarsambuben sakutari movaleobebis shesrulebaze da sabolod uarsambuben sakutar uplebebzets. Moitkhovam pasukhebi matvis saintereso temebze mtavrobis tsaromadgenlebisgan. Magalitat avigot premier-ministris parlamentshi gamosulis dghe. Tu vinmem raimi ar gaaketa status misaghebad am rekomendis shesrulebistvis. Es aris upasukhisgeblo opozitsia omis partia romesats arsus რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი ჩვენი ხელისუფლების პირობებში. Депутатები ამ ფლანგიდან საერთოდ არესტრებიან სხდომას, ან კითხვის დასმის შემდეგ გადიან და პასუხსაც არ ელოდებიან. ვინც დარჩა მათი უმეტესობა კი ხმაურის გამოწვევით არის დაკავებული. Არესტრებიან ხოლმე როგორც წესი, მაგალითად მინისტრის საათებს, როგორც წესი მოდიან, სვავენ კითხოს იმისთვის, რომ შემდეგ ამოჭრანეს ვიდეო დადონ საკუთარ გვერდზე და თავი მოიწონონ რაღაც კითხვა. Tasuies pasuxsats arelodebian khome ise gadian sakartvelos parlamentis reglamenti konstitutsia ithvalisineb sakmao instrumentebs amas chirdeba gamoqeneba magram ara tu gamoqenebaze saobari sakhamtsipo usaptqobis samsakhulis khemzvandelis mosmena rotsa khonda dakhulul formatshi midioda arts ki esreboden atsamde tsaromadgeni tu ikneboda arts ki opozitsiidan rotsa sakme ekheba aset mishlovan sakitqobs kho romozets dghedagame televizorshi saobroben usaptqobebasdan dakavshirebul gamoqzoebze. Opoziția izgând romulsat epatajiu pro a interesebs udreșina ar sobrevi ganhilo da sakmis keteba, arz mumoval cel saris mosalodneli ganshoa bulik ceva mitumet esrom, orietas 24 წელი საარჩევნო წელია და maximalurat ceet debian situației radicalizebas.
ertiro ratkomda es tina sarchno periodi ikneba da parlamenti mishlovani aris rom parlamentshi sagnobriv diskussias ar moqdet da ar gadaparos es politikuma charbat politikuma diskussiema amoidus kandidatis statusi mivighet da ori mishlovani nabijidan pirveli nabiji ukve gadaidga gvaqs kandidatis statusi shemdeg es aris gatsevrianeba ჩვენ ამ შუალედში გვექნება ძალიან დიდი სამუშაო ჩასატარებელი. Მნიშვნელოვან სამუშაოს როც ახსენებს პარლამენტის თავმჯდომარე გულისხმობს სექტორულ დაახლოებას ევროკავშირთან და ეს საქმიანი ნაწილია ის რაც საბოლოოდ ფასდება. Თუმცა პოლიტიკური თემების ფონზე ხშირად ხდება საზოგადოების ყურადღების მიღმა. Ასე იყო გასულ წელსაც მსგავს კანონებთან მიმართებაში. Მნიშვნელოვანი კანონები მივიღეთ, როგორიც არის თავდაცვის კოდექსი, როგორიც არის პენიტენციურ სამსახურთან დაკავშირებით ახალი კანონი, პერსონალურ მონაცემთან დაკავშირებით კანონი, წყლის რესურსების მართვის შესახებ ახალი კანონი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა მიმართულებით, ასევე ელექტრონული კომერციის შესახებ ახალი კანონი. Ეს არის ყველა ის კანონები, რომელიც უშუალოდ აისახება ჩვენი მოსახლეობის ყოველდღიურ ცხოვრებაზე. Საქმე პარლამენტს არც მომდევნო წელს მოაკლდება და სავარაუდოდ ისევ მრავლად ვნახავთ იმის მაგალითებს, ვინ რას აკეთებს ქვეყნის წინ სწრისთვის. Საგაზაფხულო სესია, რომელიც უკვე მომდევნო წელს გაიხსნება, ამოწევის პარლამენტისთვის ბოლო იქნება და პოლიტიკური ძალები ყველაფერს გააკეთებენ თავის წარმოსაჩენად, პარლამენტშიც და პარლამენტს გარეთაც.